მაშასე მეორე სამეული სტუდიაში. ჯამბულ თოლორდავა ხობი. ირინე ქოჩიაშვილი თბილისი. გამარჯობა მომბრძანდი და ხათუნა კვარაცხელია სოხუმი. გამარჯობა. და პირველ რიგში გავიწყოთ ჯამბული. მოგესალმებით ჯამბულ, გაგვაცანით თუ შეიძლება. მე ვარ ჯამბულ თოლორდავა, ყველა მიცნობს როგორც ჯაბა თოლორდავა, ვარ 27. ჯაბა დაგიძა ხო? დიახ. ვარ 27 წლის, დავამთავრე ტექნიკური უნივერსიტეტი, 2011 წლიდან მუშაობ ხობის მუნიციპალიტეტში ინფრასტრუქტურის ურბანული განვითარების და არქიტექტურის სამსახურში. შევიდავე, მიდი აბა. ხო, სიტყვა აღარ მაქვს საფრთხელი არაფერი. პირველ რიგში უნდა დავატრიალოთ ძლიერად რომ გადავდგათ პირველი ნაბიჯი გამარჯვებისკენ. 25 ქულის მოპოვების შანსი გაქვთ და მე გეტყვით თემას, სანამ დაასახელებდი. 100 გერას თემა არის სწავლა, განათლება. 100 გერა თანხმოვანი. 100 გერა მ. მ. არის ერთი. არის 25 ქულა გვაქვს, დავატრიალოთ ბორბალი, ხმოვანს ჯერ ვერ შევიძებთ, 50 და 300 ქულის მოპოვების შანსი თანხმოვანი უნდა გითხრათ ჯერჯერობით. ს. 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 არის ერთი სც. ესეც ერთი ს. 325 ქულა გვაქვს, დავატრიალოთ, აცი უკვე შეგიძლიათ დაასახელოთ ხმოვანი. და 50 ქულის მოპოვების შანსი ჯამბულ, ისმენთ? გერა ა. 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 ერთი ა, ორი ა, სამი ა, ოთხი ა. 475 ქულა გაქვს. აბა დავატრიალოთ. აი, მიდი. გადარჩენილი ხარ, ჩემო ჯამბულ, ისევ 300 ქულა. ხმოვანი შეგიძლია, თანხმოვანი შეგიძლია. ანუ მიხდი ხო ეხლა ერთ წამში რომ შეგიძლია დაკარგო ყველა ქულა. შეგეძლო და გეკარგა. შეგძლო. აბა გისმენთ. ი. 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 არის. ოჩახ ჯამბული, ოჩახ. აი რა გითხრა შორენამ? ერთ წამში რომ შეგეძლო ყველაფერი დაგეკარგაო. სიტყვა არ მეც. კარგი, მაშინ უნდა დავატრიალო სხვა რა გაიგე. 725 ქულა გაქვს და მე შეგახსენებ ჩვენს ბორბალზე არის ახალი სექტორი CC Loan-ი. ონლაინ სესხების კომპანია CC Loan-ი გთავაზობთ სესხს 0%-ად. ანუ პირველ სესხზე აბრუნებთ იმდენ თანხას, რამდენითაც ისარგებლეთ. დამატებითი ინფორმაციისთვის ეწვიეთ საიტს ccloan.g და სიახლე. CC Loan-ი პირველი ონლაინ სესხების კომპანიაა, რომელიც გთავაზობთ მობაილ აპლიკაციას როგორც Android-ისთვის, ასევე iPhone-ისთვის, ჩემო შორენა. ავწდით სამწუხაროდ CC Loan-ს, მაგრამ 50 ქულა მოვიპოვეთ. აბა, არ შეიძლება მოვიპოვოთ. ც, ც, ც. ციყვი. დიახ. დახტება? ციყვი, დახტება? ციყვი, რატო ციყვი? ც. არის ც. 775 ქულა გაქვთ. იცი რა არის? პირველი სიტყვა არ ვიცი. პირველი სიტყვა არ ვიცი. ყველა სიტყვა გჭირდება ბოდიში ძმა რა. ყველა უნდა ვიცოდეს. გამონაკლისი რომ დაუშვათ და პირველი სიტყვა აი ვერა რა, ვერა, არ გაგიტყდეს რა ძმა. დავატრიალოთ. ასევე გეტყვით ჩვენი გენერალური სპონსორია ტექნიკის ახალი. ოკეი. 200 ქულა. ჯამბულ. ო. ო. ა? არის ბიჭო, რა არის? არის. აჰა. არის, კიდევ არის. მოკლედ ჯამბულმა დააგროვა უამრავი ქულა, 1125 ქულა გაქვს. აბა რას ავშვებით? რამხელა ქულები გაქვს, ნახე. ეხა რო დატრიალდეს ბანკროტი მოვიდეს, რა გვეშველება? ჩვენ რა, შენ რა გეშველება თორე? თუ არ იცის ფრაზა, მაინც თუ არ იცის, უნდა დავატრიალოთ. დავამხნეო ჯამბული და მე შეგახსენებთ ჩვენი გენერალური სპონსორია ტექნიკის სახლი ოკეი. მსოფლიოში არსებული ტექნიკის ფართო ასორტიმენტიდან ოკეი საუკეთესო ბრენდებს გვირჩევს. ოკეი ზრუნავს, რომ საკუთარი მომხმარებლის ცხოვრება უფრო კომფორტული გახდეს. აი ჯამბული. სვლა გადავიდა ჯამბული. სვლა გადავიდა, დაგრჩა უბრალოდ ჩვენი ქულები, უბრალოდ სვლა გადავიდა ჯამბული. რა არის ეხლა ეს? რამდენი ქულები გაქვს? ამაში არა, პირველი რა, ცოდნის დედა რო გამოიცანე. გამეორა, კიდე რა არის ცოდნის დედა? Repetitio est mater studiorum. არის ლათინურად ეს. ორივეს გეძლევათ შანსი, ირინე, არ გაიტეხო ჯერ გული. ორივეს თანაბარი შანსი გაქვთ, რომ მოხვდეთ ფინალში. ამისათვის ვთხოვოთ თაკოს, რომ შემოგვიტანოს შანსის ყუთი. მადლობა თაკო, მობრძანდი ჩვენთან. ესე იგი, ამ ყუთში არის მოთავსებული ორი კონვერტი. ერთ-ერთში არის შანსი, ის ვისაც ამოგივათ შანსი, ხართ ბონუს ტურის მონაწილე, ბონუს ტურშიც თუ გაიმარჯვებთ, ხართ მესამე ფინალისტი. აბა ჯამბული. აბა ირინე. მოვემზადეთ. 1 2 3 გავხსენით კონვერტები. შანსი ჯამბული, შანსი. ჯამბულს ეძლევა შანსი, რომ მოხდეს ფინალში, თქვენ ხართ ბონუს ტურის მონაწილე. მაშინ ახლა ბონუს ტურს და ბონუს ტურის წესები არის ძალიან მარტივად. მე დაგისვამთ ორ შეკითხვას, რომლის პასუხზეც სპეციალურად იღბლიანი ბორბლისთვის სამარკეტინგო ინფორმაციის ძირითადმა წყარომ კავკასიის რეგიონში IPM კვლევებმა ჩაატარეს ოფიციალური გამოკითხვა. ის ვინც უფრო მეტ სწორ პასუხთან მიახლოებულ პასუხს გამცემს, იქნება ბონუს ტურის გამარჯვებული, შესაბამისად მესამე ფინალისტი. აბა მზად ვართ? შეკითხვა ნომერი 1. ქართველი ქმრების რამდენ პროცენტს ავიწყდება ქორწინების იუბილე? რა სისულელეა, ვის ავიწყდება კაცო? მე მგონი ჯამბულ მეუღლე არ ყავს. არა. რო გეყოლება დაგავიწყდება ხოლმე? არ ვიცი, გააჩნია. რა თქმა უნდა, დაავიწყდება, რა თქმა უნდა. გავიდა ყველა ესე ვამბობ. სავარაუდოდ 25%-ს. აა უკვე 25-ს მეუბნებ. კი ბატონო, 25. ელენე, შენ რას გვეტყვი რამდენი? რამდენი პროცენტს? ჯამბულმა თქვა 25-იო. რა ვიცი, ალბათ 20. 20-იო. ნახოთ. რამდენია სწორი? ნახოთ. რა იყო კაცო, რა იყო ბატონო IPM კვლევებო, რას გვიშვებთ კაცო? 77%-ია რა არის? რას გვიშვებთ? უყა. დარწმუნებული ვიყავ. ქართველი ქმრების თან 77% მართლა გვავიწყდება, რა თქმა უნდა. ესე იგი, ჯამბულის პასუხი იყო უფრო ახლოს სწორ პასუხთან. 1-0. ჯამბულს გული გრძნობს, რომ დაავიწყდება. წინასწარ განსწორდა. შეკითხვა ნომერი 2. საქართველოს მოსახლეობის რამდენი პროცენტი იყენებს ყოველდღიურ ცხოვრებაში ფრაზებს კინოფილმებიდან? შენ იყენებ? კინოფილმებიდან? კი, ალბათ. აბა რას ვამბობთ ხოლმე? მე კინოფილმებში ვთამაშობ ხოლმე და იმ ფრაზებს ისეც ვიყენებ. თქვენ იყენებთ ხოლმე? მე მგონი. გაიტანეთ არ რაღაცებს რო ამბობენ ხოლმე. მე ესე არ დავდივარ ხოლმე, გაიტანეთ. ეს საერთო ხო აქ ფილმებს, ცხოვრებას, ან ჩვეულებრივ ლაპარაკს ფილმია ისედაც ფილმია. ამიტომ გონია რომ 50-ზე მეტი, 60% ალბათ. 60% რას გვეტყვი ჯამბული? ალბათ სადღაც 50%. აგერ ძმაო, IPM კვლევებმა დაადგინა, რომ 1125 ქულა გქონდა და ამ ქულებით შენ ხარ მესამე ფინალისტი. მეგობრებო, ჩვენ ვთამაშობთ ახლა ფინალს, ჩემო შაურენა და ჩვენი ფინალისტები არიან რამაზ დევაძე, ბათუმი 2100 ქულით, რამაზ, ხათუნა კვარაცხელია, სოხუმი 0 ქული და ჯამბულ თოლორდავა, ხობი 1125 ქული. ესე იგი, მინდა გითხრათ მეგობრებო, რომ თქვენი ქულები არის გარანტირებული. ამ ტურში არ ეხება მათ ბანკროტი. ბანკროტი შეეხება იმ ქულებს, რომლებსაც ეხლა მოიპოვებთ. შეგიძლიათ ხმოვანის დასახელებაც, ვისაც ქულები გაქვთ. მზად ვართ? რამაზ დავატრიალოთ! მე გეტყვით თემას. თემა არის მითოლოგია. ანუ მეტი ანუ არ მინდა, მითოლოგია. ძალიან მკაცრი ხარ, ცოტა განმარტება უნდა. არა, ფინალია და ძალიან მკაცრი ვარ და რამაზ! რამაზ. 50 ქულა. ი. არის? დიდი მადლობა, გენაცვალე, მადლობა. არის ი 2100. 100 ქულა დაგემატათ, 2150 ქულა გვაქვს. დატრიალების უფლებაც გვაქვს, დავატრიალოთ ძლიერად და მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩვენს ახალ სექტორს, ეს არის CC Loan-ი, ონლაინ სესხების კომპანია CC Loan-ი, თავაზობთ სესხს 0%-ად, ანუ პირველ სესხზე აბრუნებთ იმდენ თანხას, რამდენითაც ისარგებთ. და სიახლე CC Loan-ისგან. CC Loan-ი პირველი ონლაინ სესხების კომპანიაა, რომელიც გთავაზობთ მობაილ აპლიკაციას, როგორც Android-ისთვის, ასევე iPhone-ისთვის. დამატებითი ინფორმაციისთვის ეწვიეთ საიტს ccloan.g. რამაზმა შეიძლება ეხლა 300 ქულას მოიპოვოს, ან მეტიც. აბა გისმენ? ნახოთ. მოდი ისევ ხმოვანი ა. ისევ ხმოვანი ა. ა. იყოს ისევ ა. არისო შორენას რა ენაღლება გახსნის აქ. ნახე? ეს ესეთი ცეკვა აქვს, როდესაც ას გავხსნით ფინალში, ესეთ ცეკვავს შორენა. 2400 ქულა. დავატრიალოთ რამაზ? თუ ვიცით უკვე? მითოლოგიაა თემა, იმდენი ქულები გაქვს. იმდენი ქულები გაქვს, რამას? არა, არა, არა მინდა. 300 ქულა. 300 ქულა. 300 ქულა, რა იყო რამას, რა იყო რა. ჩააწყვე თუ რა ხდება კაცო? სარეცხის მანქანა გინდა თუ ქარხანა გინდა? სარეცხის მთელი ოკეის მაღაზია. მოგდის? ე. ანუ გაუბრაზდი ე თუ ასობგერას ამბობ. ე. ერთ შეაგებ ამ კაცებს და ეგრევე. არ არის რამაზ, არა, აი ქებამ გვაწყენდა, არ არის. ქალბატონო ხათუნა, თქვენ გაქვთ ნული ქულა. ფიქრობდი ეს ორი მამაკაცი გამიყოფს ქულებს, მაგრამ არავინ არ მიყოფს, მე სადღა არის ჩვენს დროში ჯენტლმენობა, სადღა არის, არა. აბა მოიპოვოთ. დროზე დაატრიალ. აგლეჯაზე არის ყველა დღე. ამ თამაში მოგიწევთ საკუთარ თავზე ზრუნვა. რა თქმა უნდა, ეგ ხუმრობა ხუმრობა. აი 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 ეს არ არის თქვენი დღე, მოდი ამაზე შევთანხმდეთ. არ დავატრიალე. დაატრიალე გეხოთ. ერთი წამი რომ აცახა შეიძლება. ქულა აქვს 1125. 1125. ყოფნის ეგ ქულა? გამოიწიე შორი და კაცო. მითოლოგია თემა. ოქროს საწმისი. ნახე ფინალი რა ჩაახრია რა. და ჩვენი დღევანდელი გამარჯვებულია ჯამბულ თოლორდავა ხობიდან 1125 ქული. ხათუნა და რამაზ. ქალბატონო ხათუნა და რამაზ, რა ვქნა? რა გავაკეთო? აღარ იღიმის ისე როგორც დასაწყისში. ესე რომ იღიმებ. რატო არ ვიღიმებ? გისურვებთ წარმატებებს და გუხარე აპლოდისმენტებით თქვენ. გავაცილეთ ჩვენი ფინალისტები, ხოლო ჯამბული შერჩებია ჩვენ სალაპარაკოზე. მაშ ასე ჯამბული. აბა რას ვირჩევ? ჩვენ გაქვს 1125 ქულა და ტექნიკის სახლი ოქრისგან, აი ეს არაჩვეულებრივი საჩუქრები. აბა ჩამოხდე. მობილურ ტელეფონს. მობილური ტელეფონი 400 ქულა. ტვერსასრუტს. ტვერსასრუტი 250 ქულა. ხორცის საკები მანქანა. ხორცის საკები მანქანა 200 ქულა. ყავის მადუღარა. ყავის მადუღარა 100 ქულა. ბლენდერი. ბლენდერი 150 ქულა. ბლინის საცხობი. და ბლინის საცხობი 25 ქულა. გაკო, რისი შემოტანაც შეგვიძლია? შემოგვიტანეთ. მადლობა თაკო. ნახე ეს არაჩვეულებრივი Samsung-ის მობილური ტელეფონი შენია. აი დანარჩენები რაც შენ ჩამოთვალე აქ არის წარმოდგენილი, მაგრამ მე აუცილებლად უნდა შემოგთავაზო შენ მაცტური წინადადება. ეს არის სუპერ თამაში, სადაც თამაშდება 2000 ქულა. ეს იმას ნიშნავს, რომ ამ 2000 ქულას თუ მოიპოვებ, ორჯერ მეტ საჩუქარს წაიღებ ტექნიკის სახლი ოკეისგან. მიხვალ 2000 ქული და მომეცი ეს, მომეცი ის, მომეცი ეს. მაგალითად შეგიძლია შეიზინო იტალიური სარეცხის მანქანა ზედა ჩატვირთვით, Samsung-ის მასივარი ქვედა საყინულით, ტელევიზორი, სმარტფონი Galaxy S5 mini, ან ნებისმიერი შენთვის სასურველი პრიზი. იმ შემთხვევაში შენ თუ გამოიცნობ სუპერ თამაშს, ნუ რაც მთავარია ეს 2000 ქულა შენია და ეს ეხლა მოპოვებული საჩუქრებით შენია, მაგრამ თუ ვერ გამოიცნობ, ყველაფერი ჩვენთან რჩება. არა, არ ვთამაშობ. რო წავაგო სამსახურში არ ჩემია. ჩვენი დღევანდელი გამარჯვებულია ჯამბულ თოლორდავა ხობი. გილოცავთ. აი ესეთი უამრავი საჩუქრით ხელდამშენებული ბრუნდება ხობში და სამსახურში. მოკითხვა შენს თანამშრომლებს. გავაცილოთ ჩვენი გამარჯვებული მეგობრები. კარგად ჯამბული, დიდი მადლობა რომ მოვდები, აი შენ ტელეფონი. მე გადავალ შორენასთან. ხარა მოვარდნილი. აი გაპრანჯვა იყო, ბოდიში ვერ შემოჩნია. აი ესეთ კარგ განწყობაზე ვარ ჩემო შორენა, იმიტომ რომ კარგი თამაში იყო. ჯამბულმა მოიგო ბევრი პრიზი. გადაწყვეტილებაც სწორი მიიღო. რა თქმა უნდა, ეხლა ამდენი პრიზი რომ მომეგო, მეც აღარ ვითამაშობდი არაფერს. რა? ხო. მაშცე. დამტის რა ხო გამაგდებ სამსახურიდან სასწრაფოდ. მოდი დამტის. შენ გენაცვალე. შენი.